მაშ ასე ვლადიმერ კვახაძე და ბიძოს ხელი. სმენას მოვითხოვ ამ წუთას აქვე. ჯიბე რითმებით უკვე ამევსო. მინდა ღვთისკაცის სადიდებელი ოქროს სიტყვების ხმალი ავლესო. მინდა მოგიყვეთ ლექსი ღვთიური, უნდა მოგპაროთ უცებ წუთები, ისე ვერ ვიტყვი ბატონ ბიძინას, ხელს ტკბილად თუ არ ჩავეხუტები. მივოძეთ ბატონ ბიძინა ხელი. ბატონო ჩემო, ძალიან მინდა უზარმაზარი ყანწი დაგლოცოთ. თუ შეიძლება ნება მიბოძეთ, ამჯერად მხოლოდ ხელზე გაყოცოთ. თაფლი ვით არის შენი ხელები. ვერ ავუდივარ ამ სიტკბოს მარტო. მეშინია რომ ამდენი კოცნით მე დიაბეტი არ დამემართოს. მთელი თაობა შენ შემოგხარის, ნინო, ირაკლი, კახა, ლევანი, სამი ღვთაება შეხვჩა ქართველებს, ენა, მამული, შენი მტევანი. ბევრი სიკეთე შექმნა ამ ხელმა. ზოგი იმისთვის, ზოგიც ამისთვის, უცნობებისთვის, ნაცნობებისთვის და უამრავი კიდევ ხალხისთვის. ოღონდ მიბრძანეთ რამე სურვილი, ფეხ-ქვეშ გაგიგებთ ენძელებს იებს და ამ ლამაზ ხელს მე ვეხუტები, ისე როგორც თქვენ დიდ მაგნოლიებს. გინეკოლოგად დავბერდი კაცი, ჩემთვის ვშრომობდი და ვრუდუნებდი, კიდევ კარგი რომ გამომაფხიზლეთ, წლები ერთ რამეს რაც ვუყურებდი. მადლობელი ვარ რომ შემიყვანეთ წმინდა პარტიულ დიად სიაში, მალე გვეცხოვროს მთელ საქართველოს ივანიშვილის დინასტიაში. ჭკუა სად აქვთ ოპოზიციას? დიქტატურაში ბრალს რომ დებენო, როგორც შვილს მინდა მოგიელესო, ჩემო პატალა გამკალბებელო. დაუფასდება ვინც კი იქნება შენი მონა და ერთგული შნირი. დიასპორაში ზარქუას ნიშნა ვიპრეზიდენტებს ყაველაშვილი. ცოტა მეწყინა. რა მოხდებოდა საპრეზიდენტო დამედო ფიცი, რა დამიწუნეთ? მეც ქართველი ვარ, ულვაში მეც მაქვს გინებაც ვიცი. კაცი მაღალი, უხვი, დაბალი, თანაც დაბალი, მაგრამ მაღალი, რას ბოდიალობ თვითონ არ ვიცი, შენ სიყვარულში არ მყავს ბადალი. კაცი ქმარი, კაცი მამა, ხერხემალი თეძო გავა, თვით პინგვინი, კაცი ზებრა, იმერული ჯისის სკვერნა, თუ შევცოდე მაპატიეთ, მე მზადა ვარ, დამარბიეთ. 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 დამარბიეთ..